შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემების თანახმად, საქართველოში 2019 წლის 6 თვის მონაცემებით სიცოცხლე თვითმკვლელობით 207 ადამიანმა დაასრულა. სუიციდის მცდელობა კი ამ დროის მანძილზე 219 ადამიანს ჰქონდა. გასულ წელს საქართველოში საერთო ჯამში თვითმკვლელობის 389, ხოლო თვითმკვლელობის მცდელობის 477 შემთხვევა დაფიქსირდა. ცნობისთვის, საქართველოში არ არსებობს სპეციალური ცხელი ხაზი, სადაც სუიციდის აზრების მქონე პირები ან მათი ახლობლები პირდაპირ დაკავშირება შეძლებენ.